მოგესალმებით ყველას. ვიდრე დავიწყებ დღეს ეს რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს შევეხო. Გუშინ ჩვენ დედაქალაქის მოსახლეობას წარუდგინეთ ჩვენი საქმიანობის პრეზენტაცია, თუ რა გაგეთდა ურბანული პოლიტიკის მიმართულებით ბოლო სამი წლის განმავლობაში. სამი წელი და ცოტა მეტია, რაც ჩვენ ხელმძღვანელობთ მუნიციპალიტეტს. Მე მინდა გამოვყო რამდენიმე მიმართულება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი ეს არის გენგეგმის მიღება. არსებობს ჩარჩო დოკუმენტი, რომლითაც ხდება თბილისის განაშენიანება, თბილისის ურბანული სწორი განვითარება და ჩვენ ამით ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაუსვით ქაოტურ განაშენიანებას, რაც პრინციპულად მნიშვნელოვანია თითეული თბილისელისთვის. გუშინავს თქვი და დღესაც გავიმეორებ, მე მგონი არავის არ მოგწონდა ის მავნე პრაქტიკა, რაც წლების განმავლობაში ხდებოდა ურბანული განვითარების თვალსაზრისით. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და გავაუქმეთ კოეფიციენტების მატების შესაძლებლობა, რაც ასევე ფიქრობ ძალიან სწორი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო. ალბათ საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს, თუ რამდენი მწვანე სივრცე იქნება დედაქალაქში, როგორი დამოკიდებულება პარკების, სკვერების მიმართ ქალაქის ხელმძღვანელობის მხრიდან და რა თქმა უნდა ეს დამოკიდებულება გაგრძელდება მომავალში. ასევე მნიშვნელოვანი პროგრამა ეს იყო ფარეხების დემონტაჟი და ფარეხების ადგილზე სკვერების და სპორტული მოედნების პროექტების განხორციელება. მე კიდევ ერთხელ მინდა მიმართო თბილისის მოსახლეობას, ვიცით რომ ჯერ კიდევ არსებობს რაიონები, სადაც ბევრი ასეთი უსახური შენობა ნაგებობა დგას ფარეხების სახით და ჩვენ გამოვთქვამთ მზადყოფნას იმისთვის, რომ მოხდეს ამ ფართების დემონტაჟი და მათ ადგილზე გაკეთდეს ძალიან ლამაზი დასასვენებელი სივრცეები ან სპორტული მოედნები. ეს თქვენი გადასაწყვეტი იქნება და აქ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ როგორც დემონტაჟის დროს, ასევე თვითონ მშენებლობის პროცესში თქვენ არ გეკნებათ არაფერი გადასახდელი, ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენ, მუნიციპალიტეტი გააკეთებს გამგეობა და შეგიქმნით ძალიან კომფორტულ დასასვენებელ სივრცეს. ვფიქრობ, ძალიან ბევრი ადამიანი დათანხმდება ამ პროექტების განხორციელებას. რა თქმა უნდა, არსებობს ისეთებიც, ვინც ეწინააღმდეგება ფარეხების დემონტაჟს, მაგრამ მერწმუნეთ, უფრო მეტი ბენეფიტის მომტანი არის ის საერთო სივრცეების შექმნა, რაც კონკრეტული პროექტების სახით იქნა განხორციელებული და მე პირადად ვიცი, თუ როგორი კმაყოფილია ყველა ის ოჯახი, ყველა ის ადამიანი, სადაც ასეთი ტიპის სამუშაოები იქნა ჩატარებული. ჩვენ მომდევნო კვირას ვაპირებთ სატრანსპორტო პოლიტიკაზე წარვადგინოთ ანგარიში, მოუყვეთ მოსახლეობას, კიდევ ერთხელ შევახსენოთ, თუ რა გაკეთდა, რა რეფორმები იქნა წამოწყებული, რა იგეგმება სამომავლოდ. ფიქრობ, მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ შევახსენოთ თბილისის მოსახლეობას ბოლო წლების განმავლობაში, თუ რა კეთდება ამ მიმართულებით და რა ნაბიჯები იქნა გადადგმული. მინდა ასევე ძალიან კარგ პროექტთან დაკავშირებით მოგაწოდოთ ინფორმაცია. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი გუნდისთვის ერთ-ერთი მთავარი და უმნიშვნელოვანესი მიმართულება ეს არის რეკრეაციული სივრცეების შექმნა, მწვანე სივრცეების მოწესრიგება, განახლება, რეაბილიტაცია, ახალი პროექტების განხორციელება და მინდა ერთ ასეთ პროექტთან დაკავშირებით მოგაწოდოთ ინფორმაცია. თქვენ კარგად მოგეხსენებათ სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორია, თუ როგორი დატვირთულია საცხოვრებელი კორპუსებით. ეს არის ნათელი მაგალითი, თუ როგორ არ შეიძლება კონკრეტული სივრცეების განვითარება ურბანულად. Ну, ეს რა თქმა უნდა, დღეს გვაქვს სამწუხაროდ პრობლემური სივრცე. იქ იყო ბარაკები, სადაც სავარაუდოდ მოხდებოდა კორპუსის ჩადგმა, გახდებოდა მშენებლობის განხორციელება, თუმცა ჩვენ ჰქონდა მოლაპარაკებები ადგილობრივ მოსახლეობასთან და ამ კონკრეტული ბარაკების ადგილზე გავაკეთეთ ძალიან მაგარი დასასვენებელი სკვერი. დიდი არ არის, დაახლოებით 1300 კვადრატულ მეტრზეა გაშენებული, თუმცა მინდა გაჩვენოთ, თუ რა მდგომარეობა იყო კონკრეტულად ამ სივრცეში, როგორ გამოიყურებოდა ეს კონკრეტული ადგილი. ალბათ რომ არა ჩვენი გადაწყვეტილება, რომ არა ის მოლაპარაკებები იმისთვის, რომ წამოგვეღო ეს კონკრეტული სივრცე, ალბათ აქაც საცხოვრებელი კორპუსი ჩაიდგმებოდა და კიდე უფრო გადაიტვირთებოდა მიმდებარე ტერიტორია. დღეს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ადგილზე მივიდეთ და ვნახოთ, თუ რა გაკეთდა
კონკრეტული პროექტის სახით, მინდა საბურთალოს რაიონის გამგეობას, გამგებელს ბატონ გიზოვასაძეს მადლობა გადაუხადო გაწეული საქმიანობისთვის, მართლა ძალიან ლამაზი დასასვენებელი სივრცე გამოვიდა. Შემდეგი პროექტი ეხება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ძეგლების რეაბილიტაცია, ძველი თბილისის განახლება. Ბევრი კარგი პროექტი განხორციელდა ამ მიმართულებით. დღეის მდგომარეობით მიმდინარეობს გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია და განახლება მიმდებარე ქუჩების. Ჩვენ, რა თქმა უნდა, მხოლოდ ამით არ შემოვიფარგლებით და მომდევნო წლების განმავლობაში გაგრძელდება დამაკავშირებელი მომიჯნავე ქუჩების რეაბილიტაცია, განახლება, იმიტომ რომ ძველი თბილისი არის ის, რასაც სჭირდება მოვლა, რასაც სჭირდება განახლება და ეს არის ის შენობა ნაგებობები, რომელსაც თითეული თბილისელი, თითეული ამ ქალაქში მაცხოვრებელი ამაყობს. დღეს მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია ერთ კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით. თბილისის განვითარების ფონდმა აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმის რეაბილიტაცია დაიწყო. Ეს შენობა ნაგებობა არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. Პროექტი ფრანკონი დედაქალაქებისა და მეტროპოლიების მერებისა და ხელმძღვანელთა საერთაშორისო ასოციაციის თანადაფინანსებით ხორციელდება. Პროექტის ფარგლებში შენობის ექსტერიერისა და ინტერიერის სრული განახლება მოხდება, ავეჯის ასევე და ეზოს კეთილმოწყობა განხორციელდება. 2022 წლის დეკემბერში უნდა დასრულდეს სამუშაოები. Ამ მუზეუმში დაცული კოლექციები უნიკალურია და წარმოდგენას გვიქმნის კავკასიაში და მსოფლიოს სხვადასხვა მხარეში აბრეშუმის ქსოვილის წარმოებასა და გამოყენებაზე. Აქ თავმოყრილია დიდი ინფორმაციის მქონე ნიმუშები და ექსპონანტები. Ვფიქრობ, მუზეუმის რეაბილიტაცია წარმოაჩენს არა მხოლოდ შენობის მნიშვნელობას, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, როგორც გითხარით საუბრის დასაწყისში, არამხოლოდ ამ შენობის მნიშვნელობას წარმოადგენს, არამედ ზოგადად იმ ექსპონანტებით, რომელზეც ვისაუბრე, არის განსაკუთრებული და არის მნიშვნელოვანი. Როგორც გითხარით, 2022 წელს დამთავრდება სარეაბილიტაციო სამუშაოები და ძალიან მიხარია, რომ ასეთი პროექტების განხორციელებას ვახერხებთ. Შემდეგი თემა ეხება ზონალურ საათობრივ პარკირებას. Ჩვენ ქალაქის მასშტაბით დავიწყეთ ამ პროექტის განხორციელება და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი წარმატებით მიმდინარეობს დანერგვა ამ პროგრამის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Დღეს უკვე ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს და არის ამ სერვისის მომხმარებელი. Თუმცა რამდენიმე ფაქტი დაფიქსირდა და პირადად მეც მომწერეს Facebook-ზე მოქალაქეებმა, რომელთაც გარკვეული პრობლემები შეექმნათ პირველად რეგისტრაციაზე. ეს მდგომარეობს, ზოგადად ეს პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ზოგ შემთხვევაში ბინის მესაკუთრე, რომელიც სატრანსპორტო საშუალებას უფასო სარგებლობის მიზნით უნდა არეგისტრირებდეს სისტემაში, აქ გარკვეული პრობლემები, თუ არ იმყოფება საქართველოში ან იმყოფება, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ვერ ახერხებს სერვის ცენტრში მისვლას, ნუ პრობლემა არის ავტომობილის დარეგისტრირებასთან დაკავშირებით. Ასევე არის შემთხვევები, როდესაც გარდასვლილ ადამიანზეა ჯერ კიდევ რეგისტრირებული საცხოვრებელი ფართი და მისი მემკვიდრეები ვერ ახერხებენ სატრანსპორტო საშუალებების რეგისტრაციას. Ჩვენ ამ მიმართულებით ვიმუშავეთ, მოხდა სისტემის მთლიანად გადაწყობა და 7 ივნისიდან უკვე მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა ჩვეულებრივად დაარეგისტრირონ. Მე მინდა ვიცემერს დავავალო ირაკლი ხმალაძეს, რომ სრული ინფორმაცია განათავსოთ ვებგვერდზე ამასთან დაკავშირებით და ასევე მედია საშუალებების მეშვეობით მივაწოდოთ ინფორმაცია მოქალაქეებს, რომ ვისაც ანალოგიური პრობლემები ჰქონდათ და აქვს დღეს, 7 ივნისიდან უკვე ეს პრობლემა იქნება მოგვარებული და ჩვეულებრივად სახლიდან გაუსვლელად გექნებათ შესაძლებლობა დაარეგისტრიროთ თქვენი საკუთარი ავტომობილები იმისთვის, რომ ისარგებლოთ უფასო პარკირებით. Მინდა ასევე ერთი ინფორმაციის სახით მოგაწოდოთ გადაწყვეტილება. მოგეხსენებათ, ჩვენ დაუმთავრებელი მშენებლობებისთვის პრეფერენციული გადაწყვეტილებების სისტემა შევქმნით, სპეციალური რეგულაციები არის დაუმთავრებელი
მშენებლობებთან დაკავშირებით, ბევრი კარგი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ბევრი პრობლემა იქნა მოგვარებული ამ მიმართულებით და იცით რომ განცხადებების წარდგენის ბოლო ვადად განსაზღვრული იყო 30 მაისი და მივიღეთ გადაწყვეტილება რომ გავაგრძელოთ ეს ვადა და 1 სექტემბრამდე მივცეთ ადამიანებს იმის შესაძლებლობა რომ შემოიტანონ განაცხადები და შესაბამისად დედაქალაქის მერია მაქსიმალურად გვერდში დაუდგება ისეთ შენობა ნაგებობებს რომლებიც დაუმთავრებელია პრობლემას წარმოადგენს ოჯახებისთვის ადამიანებისთვის და ქალაქისთვისაც რა თქმა უნდა ვიზუალურ ნაწილში არავის არ სიამოვნებს როდესაც უბრალოდ დაუმთავრებელ შენობა ნაგებობებს ხედავთ ქალაქში თუმცა ბევრი კარგი ნაბიჯი იქნა გადადგმული ამ მიმართულებით და ამ წეს ანუ განცხადებების შემოტანას ვახანგრძლივებთ და 1 სექტემბრამდე აქვთ ადამიანებს შესაძლებლობა რომ შემოიტანონ განცხადები და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ გვერდში დაუდგებით და მაქსიმალურად დავიხმარებით. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა ინფორმაციის სახით, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ დღის ეს რიგით გათვალისწინებულ საკითხების განხილვას.